ქობულეთში სტიქიით დაზარალებული ოჯახები 7 თვე კომპენსაციის მოლოდინში. 47 ოჯახის დასახმარებლად საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ 424000 ლარი თებერვალში ჩამორიცხა, თუმცა როგორც გაირკვა გამგეობამ, დაზარალებულების საკითხი მხოლოდ იმიტომ ვერ მოაგვარა, რომ კომისიის წევრები მივლინებაში იმყოფებოდნენ. სულხან მესხიძე არკვევდა, რა დროში გეგმავს მუნიციპალიტეტი მათ დახმარებას. ჯერ პატარა ნავზარი იყო, მერე თანდათანობით გაიზარდა და ახლა ბადღეში თან შიგნითაც წამოვიდა ეს კედელი. იაშა ყაზანიშვილმა გასული წლის სექტემბერში სტიქიის შედეგად დაზიანებული გალავნის შეკეთება უსახსრობის გამო ამ დრომდე ვერ მოახერხა. დაზარალებული მუნიციპალიტეტის გამგეობიდან კომპენსაციის მიღებას ელოდება. ამასთან ყაზანაშვილების ეზოში უამინდობის შედეგად მიწა ჩამოიშალა, რის გამოც გარაჟის დანგრევის საფრთხე შეიქმნა. სახლზე მისული არის ბზარები. გარაჟი დაიწია. ქიჩანს ეგ კადრში ჩამოსხმული კედელი იქეთაც მოინგრა, აქეთაც მოინგრა. ეს არის ზარალი. შევთავაზე რომ მე ჩამოასხამ თვითონ. და შემდეგ ამინაზღაურეთ მეთქინ, როცა კრედიტზე ვიღებ. არაო, ასე არ შეიძლებაო. ხოდა არ ვიცი, ველოდებია. იაშა ყაზანაშვილის გარდა მუნიციპალიტეტში კომპენსაციის მიღებას 47-მდე ოჯახი ელოდება. საკითხს დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრები გამოეხმაურნენ. მათი შეფასებით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მუნიციპალიტეტისათვის 424,334 ლარი უკვე ჩარიცხული აქვს, მის დახარჯვას უწყება არ ჩქარობს. მალხაზ ცეცხლაძე ამბობს, რომ გამგეობა უუნაროა და დაზარალებულ მოქალაქეებს ვერ ეხმარება. რატომ არის დღემდე ეს პრობლემა? ადამიანები მოდიან დღეს საკრებულოში და რატომღაც ეუბნებიან, რომ ფული გადმორიცხულია, მაგრამ ტენდერი არ არის გამოცხადებული. თავრობის უუნარობა დამტკიცდა ნამდვილად და ეს ალბათ სინდრომი უკვე რეგიონებსაც მოედო. სტიქიის შედეგად სექტემბერში დაზარალებულ ოჯახებს უახლოეს 10 დღეში დავეხმარებით აცხადებენ მუნიციპალიტეტის გამგეობაში. უწყება გამარტივებული ელექტრონული შესყიდვის გამოცხადებას დღესვე გეგმავს. გამგებლის მოადგილე ამბობს, რომ საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ თანხა თებერვალში გადმორიცხა. თანხის ასახვა კი ბიუჯეტის ცვლილებების დროს მოხდა. ამასთან ირაკლი ცეცხლაძის თქმით, კომისიის წევრები მივლინებაში იმყოფებოდნენ და ამ მიზეზით საკითხზე მუშაობა ვერ მოხერხდა. მიღებული აქვს გამარტივებული შესყიდვის განხორციელების უფლება. დღეს გამოვაცხადებთ, დავუჯდებით სატენდერო კომისია და გამოვაცხადებთ ტენდერს. 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება ეს ტენდერი და არა 2 თვის განმავლობაში და უფრო სწრაფად თვენახევრით ადრე მოახერხებთ ღონისძიების დაწყებას. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა იმყოფებოდა მიულინებაში, არ ჰქონდა მიღებული მთავრობის თავმჯდომარესგან თანხმობა დაგხვდა მიღებული ამ შემთხვევაში, როცა ჩამოვედით და დღეს პირველი შესაძლებლობა მოგვეცა, რომ ერთად შევიგრებოთ სატენდერო კომისია და გამოვაცხადოთ ტენდერი. ქობულეთში სტიქიის შედეგად დაზარალებულების კომპენსაცია საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის 2015 წლის 5 თებერვლის განკარგულების საფუძველზე მოხდება.